ისმენთ დასვით კითხვა. ან შეიძლება მან სადაც რომ არსებობს 30 სახეობა პირველ კრებაზე გამოიწეს ხოთ 4 სახეობა აბერ ვაცალია ესა მაინდეს თუ შეიძლება ვიპასუხოთ მაგრამ და გაურკვეველი კითხვა ვერ გავიგე მე არ მესმოდა სამწუხაროდ რაღაც сахарება თქვა და 4 сахарება არის თუ რა არის? საერთოდ ოფილა თურმე 30 сахарება პირველ კრებაზე. გამოდეს ხო 4 сахарება. აა, გასაგებია. ეთილ, მადლობ. сахарებები. კი, კი, მადლობ. მადლობ კითხვისთვის, ძალიან საინტერესო კითხვა. და ეს კითხვა სხვათაშორის ძალიან კაია. სომოსონები, აი პროტესტანტებს, ეხა არ ვიტყვი სიაღოლები არიან თუ 50-იანელები არიან. მოვთხოვნეს 4 сахарება. მე მარტო ეს 4 რატო და მეუბნებიან ჩვენ მარტო ის გჯერა, რაც აქ წერია. რასაც თქვენ ლაპარაკობთ ამ ჯერაო. ხო და მე ვეუბნები მარტო ეს 4 რატომ მოგაქვთ? პეტრე სახარება, არაბული სახარება, ნიკოდიმოსის ისინიც მოიტანეთ, რატო არ მოგაქვთ მეთქი? და ეს 4 სახარება ვინ დაადგინა მეთქი? ესენი ხო წმინდა მამებმა დაადგინა, სულაც თქვენ არ ცნობთ. ანუ მივხვდი თავისთავთან მოდიან წინააღმდეგობაში. ახლა რაშია საქმე? სახარებები რამოდენიმე სახარება იყო. წერდნენ მოციქულები, პეტრემ დაწერა, იაკობმა დაწერა, მათე, მარკოსმა, ლუკამი, რა ჩვენ შემარა, სხვებიც წერდნენ, მაგრამ შემდგომში ხდებოდა გადაწერის დრო ზოგმა რაღაცა დაუმატა, ზოგმა რაღაცა ბოლოში თქვა პეტრეს ახალ მიიღეს სახე შესრულს, უცხო რაღაცა მიიღეს. და წმინდა მამებმა კრებებზე ის ხდნენ და მსჯელობდნენ, რომელია ნამდვილად ის და რომელია ფსევდო. აი ამ კრებებზე ჯდომით, ლოცვით, მარხვით, წირვა ლოცვის ფონზე ხდებოდა ამათი გამორჩეობა და სული წმინდით ხელმძღვანელობდნენ მამები. და ეს გამოარჩიეს თქვენს რომ მათე სახარება როქვია, ეს ნამდვილად მათესია. პრიმონ დაწერა მერე დიდი მსჯელობის ანალიზი მიდიოდა მთელი ამისი. მერე მარკოზე თქვი, ესეც მარკოზისაა ნამდვილად. აი აქ რო წირე ნიკოდიმოს, ესეც ფსევდოა, ნიკოდიმოსის არ არის, ეს არ არის сахарება ეს. გადაკეთებულია ბევრი შეშთო, ამიტომ ამას ეხა ჩვენ აღარ გავარჩევთ, რომელია აი ფქვილში რომ იწაირება, ხო აღარ გაარჩევთ, ეს აღარ გვინდა ეს საერთოდ მოვიცილოთ. აი ეს სუფთა ჩენახულია. და ესე მამებმა დაადგინეს сахарებები წმინდა არის გამორჩევის შედეგად მიღებული და დადგენილი და ჩვენ პროტესტანტებს შეეუნებით ეკლესია არა მარტო сахарებებს ეყდრება, რომელზეც თქვენ მზანეთ პირველ მსოფლიო კრებაზე 4 сахарება იყო ნამდვილად ესია და არა მარტო сахарებებს ეყდრება. იონეს сахарება ესე თავდება. ეს სიგნიო დაწერაო მანო ვისაცო ვიცო ქრისტეს უყვარდა მკერდზე მიეყდა ხა ციტირებს ვაკეთებ. ციტირებს. ზუსტად ვერ მომყავს სიტყვები. მაგრამ ამის გარდაო ქრისტემ კიდევ მრავალი სასწაული გააკეთა, მაგრამ ყველაფერი რომ დამეწერაო, ამ წიგში არ დაეწერებოდაო. მაგრამ ქრისტემ რაც გააკეთა, ის დანიშნა ზეპირად გადმოეცემოდა. ამას საეკლესიო გადმოცემა ჰქვია. ეკლესიისთვის საეკლესიო გადმოცემაც ისეთი უძვირფასია, როგორც сахарება. თუმცა сахарება და ეკლესია ფაქტო ერთ დონეზე დგას ისე. გასაგებია. მაგრამ ეს ისეთი როგორი გადმოცემა ეხლა გაჩენილი კი არა მე-19 და მე-19 საუკუნეში, რომელიც მოდის გადმოცემა ჰქვია, მაგრამ მოდის უძველესი დროიდან. აი ეს ამას ჰქვია საეკლესიო გადმოცემა. და არა ის რო თქვათ ვიღაცას დაესიზბრა და იქ რაღაცა თქვა და ერთმა ქალს თურმე და ეს მოხდა და რო იციან ხოლმე ესეთ ესე ამაზე არ არის საუბარი. რა თქმა უნდა. აგ ნამდვილ საეკლესიო გადმოცემაზეა საუბარი. კი ბატონო.